ბებო, ბურთი სად არის შენი ბურთი? წითელი ბურთი ის იყო. კარი უნდა მივხუროთ ხო ჯერ ბებო? ხო. ეხა ბურთი უნდა ვიპოვოთ და ვითამაშოთ. თუ ავეჯი ვატაროთ აქეთ იქით. ავეჯი? შენი მანეჟი უნდა ათრიო აქეთ იქით. დავიწყეთ. დავიწყეთ. ოხ, ჩემი პატარა ჟაბოტინსკი. ო, რა მაგარი ბიჭი ხარ, ბებო, სად მიათრევ? სხვა უკეთეს ადგილას უნდა წაიღო, ბებო, მანეჟი? ო, რა მაგარი ბიჭი ხარ, ბებო. ოხ, გადავაადგილეთ ავეჯი. ყველაფერი მზად არის, ფეხბურთისათვის. მოედანს ვაკეთებთ. აბა. ადაკი ბებო, წითელი ბურთი ვიპოვოთ ახლა და ფეხბურთი ვითამაშოთ. დათუ. დათუ. წვანე კიდა? წვანე ბურთით ვითამაშოთ? თუ ყველა უნდა გადმოყარო. ბებოს ბიჭი არის წლის და ორთვე ნახევრის. ასეთი ყოცაღური ბიჭი დათუ ყავს ჩვენ. აბა ბებო, დასცხე ხა ირბინე, მოდი. ფეხბურთები ბებო. ბებუკა. ავეჯი გადმოადგილა. მოდი ფეხბურთი ითამაშე ბებო.